რა ავიღოთ კიდე? ნაყინი ავიღოთ, რა პინგოსი მიყვარს. თათია, რაღაც რო გითხრა შეიძლება, ცოტა მერიდება. რა არის? შენ რო გასესხე 15 ლარი იმ დღეს გახსოვს? როდის? არა. რა როდის 15 ლარი რო გასესხე იმ დღეს არ გახსოვს? არა. ძალიან მჭირდება გთხოვ, რაღაცაო ნაბახუსებზე ვარ, ვერ გამოდივარ მდგომარეობიდანო და ჭაჭაზე უნდა გავგზავნო ბავშვიო. მე? კი, თათია, შენ. ხო, არ მახსოვს, მაგრამ მე? ხო, როცა რამე გაწყობს, კარგად გახსოვს და ეს ყველაფერი არ გახსოვს. კაი, ერთი წუთით, მერე? არაფერი, უბრალოდ მაკლდება რაღაც პროცენტი მაქვს შესატანი და მინდა რომ ეგ ფული დამიბრუნო რა. 5 ლარი მაკლდება, 15 გაქვალი, 5 ლარი მომიცი და 10 ლარი შენი იყოს, დაგრჩეს, არ მინდა, არ მჭირდება ის 10 ლარი. ანუ 5 ლარი გინდა რომ მოხსე? კი. კაი. კაი, მოდი ნაყინს გიყიდი მაშინ. იმიტომ რომ არ მაქვს 5 ლარი. ნახე პინგოს ნაყინი 4 და 25-იანი, აი ესეც არის, ესეც არის. რომელს შეჭამ? დუბაის ახალი გინდა? 4 და 25. ერთ წუთი მოვალ, აქ იყავ. მოსთხოვე? მოვთხოვე, ხო, მეტი რაღაცნაირად მოვთხოვო. და ნაყინი გირჩევნიაო გიყიდო თუ ფული მოგცეო, ანუ ფული უფრო სწორად არც აქვს ფული, მაგრამ ნაყინს გიყიდი გაწყობსო 5 ლარისო? ფული გამოვართვი, ნაყინი რა. მე რო დავაშავე მე რასა მეჩხუბები? მამაილა დებილო, მამაილა დებილო. კაი. ეს გინდა? ხო, დუბაისი. დუბაის. კი. მომისმინე ეზღის 4 და 25. აჰა, შეჭამე. მიდი. 4 და 25? ხო, შეჭამე. და 75 თეთრი ვალი გრჩება ჩემი და მომეცი ეხლავე, იმიტომ რომ მეც ვალები მაქვს და მჭირდება რა. დროზე არ მაინტერესებს 75. მე ფული რომ მქონოდა ხო აღარ ვთხოვდი კაი, მომეცი. რატომ ექცევი ეგრე? არა, არაფერი. უბრალოდ. უბრალოდ ისე. არაფრის ღირსი არა ხარ, მოცილდი აქედან. დედა! რა? რა გინდოდა ვაფშე რა?